კატამზიდი ავტომანქანის მძღოლი ვასილ ჭეიშვილი საპატრულო პოლიციას უკანონო დაჯარიმებაში ადანაშაულებს. ჭეიშვილის თქმით გახშირდა შემთხვევები, როცა მძღოლებს 11 ტვირთის გადატანის მიზეზით აჯარიმებენ. მსგავსი შემთხვევა მან დღეს ფოთის შესასვლელთან გააპროტესტა და ფაქტის დაფიქსირება მეცხრე არ შეხვა. ჩვენს გადამღებ ჯგუფს ადგილზე დახვდა საპატრულო ეკიპაჟი, რომელმაც ჭეიშვილს საჯარიმო ოქმი შეუდგინეს. პატრულის თანამშრომლებმა სატელევიზიო კომენტარისგან თავი შეიკავეს, პირად საუბარში კი განაცხადეს, რომ ყველაფერი კანონის ფარგლებში მოხდა. დეტალების გარკვევისთვის კი შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესცენტრისთვის მიმართვა ჩიეს მათ ჯეიშულს ჯარიმის გასაჩივრება ურჩიეს, რის შემდეგაც მძღოლმა მანქანა კერძო ლიცენზირებულ სასწორზე გადაიყვანა. აწონის შედეგად დადგინდა, რომ ჯეიშულს მანქანით დაშვებულზე 2 ტონით ნაკლები ტვირთი გადაქონდა. მძღოლი მომხდარის გასაჩივრებას აპირებს. ორი ტონით ნაკლები აწონა. ეს გამომდინარე აქედან, უკანონოდ იყო ჯარიმა დაწერილი. და 2 ტონა ნიშნავს 1000 ლარს, 50 თეთრია 1 კილოგრამ გადატვირთვაზე. აი ესეთ სასწორი აქვს მაღაზა, ესე მუშაობს, ესე და ის ოქმები კიდე დანარჩენიც რაც მაქვს დაწერილი, აი ზუსტად ასეთივე სიტუაციაში და ზუსტად ამ მდგომარეობაში მაქვს დაწერილი.